მოგესალმებით, მე თამუნა უჩიძევარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამფრათის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ ზანავში ქრისტიანის, სოფელ ადიგენში კი მუსლიმის დასაფლავების პრობლემა შეიქმნა. ამის გამო ორივე სოფელში ქრისტიანი და მუსლიმი თემი ერთმანეთს დაუპირისპირდა. რა გახდა დაპირისპირების მიზეზი და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ მომავალში აღნიშნულ სოფლებში იგივე პრობლემა არ გაჩნდეს? ამ საკითხზე დღეს ჩვენ სამცხე-ჯავახეთის მუფთთან, მამუკა ვაშაყმაძესთან და ასევე ადიგენში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოებრივი დარბაზის ხელმძღვანელთან გოდერძი კუბლაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ბატონებო. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონო მამუკა, თქვენგან რომ დავიწყოთ, პირველი შემთხვევა ეს იყო სოფელ ზანავში, როდესაც გარდაიცვალა ქრისტიანი, პატარა ზანავში, სადაც უმრავლესობა მოსახლეობის არის მუსლიმი. ამ სოფელში არ არის პატარა ზანავში არ არის ცალკე ქრისტიანების სასაფლაო და მუსლიმებმა ქრისტიანს დასაფლავების პრობლემა შეუქმნეს. ოჯახს არ აძლევდნენ იმის საშუალებას, რომ გარდაცვლილი ქრისტიანი მამის გვერდით დაესაფლავებინათ. რატომ შეიქმნა ეს პრობლემა, რომ აგვიხსნათ? მოგესალმებით. მოგესალმებით. ბატონ გოდერძისაც პირველ რიგში მინდა მოგილოცო ეს თქვენი ახალი სტუდია. დიდი მადლობა. ჩვენ ფეხბედნიანი ყოფილიყავით თქვენთან. მადლობთ. მადლობთ მოწვევისათვის და დიდი მადლობა იმისათვის, რომ ყურადღება თქვენს გამოიჩინეთ და გაამახვილეთ ამ თემასთან დაკავშირებით. მოგახსენებთ, რომ პირველ რიგში მე მინდა ყველა ადამიანს თავისი წამსის მიხედვით უსურვო ბედნიერება, წინსვლა და თავისი წამსის მიხედვით მიცვალებულის თუ ამ ცხოვრებისეული საქმის აგება. ეს არის ყოველი მორწმუნისათვის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ზანავის თემას, მოგახსენებთ იმასაც, რომ ჩვენ ყოველთვის ინფორმაცია გვაქვს, როდესაც ადამიანი მიცვალებულია, ასე ვთქვათ, დასაკრძალია, იქ რიტუალის შესასრულებლად ლოცვის წასაკითხად მივდივართ და ვაკეთებთ ჩვენი წესის მიხედვით, ისლამის წესის მიხედვით ვუგებთ წესს. რაც შეეხება ზანავის, პატარა ზანავის თემას, როდესაც ისევე საგვარეულოში, საბიძაშვილოში, მე როგორც ვიცი, მე მინდა მაქსიმალურად სწორი ინფორმაცია მოგაწოდოთ. კი ბატონო. მოხდა უთანხმოება იმისათვის, რომ კი ბატონო, თქვენ იყავით მართლმადიდებელი, ჩვენ ვართ მუსლიმი. აი ამაში დიდი პრობლემა არ იყო. დაკრძალვაში ხედავდნენ ეს ადამიანები, მე როგორც მითხრეს, ჩვენი მიცვალებულების შეურაცხყოფა არის, როდესაც მართლმადიდებელი ადამიანი იკრძალება მუსლიმურ სასაფლაოზე. რატომ არის ეს შეურაცხყოფა, რომ აგვიხსნათ? იმიტომ რომ მართლმადიდებლები, მე როგორც ვიცი, ყოველთვის აღდგომის დღესასწაულში ისინი თავიანთ წესს ააგებენ და შეაქვთ ღვინო, ალკოჰოლური სასმელი, მათი წესის მიხედვით, აი ასე ვთქვათ, მიღებული შეიძლება იყოს ეს, მაგრამ ჩვენ სასაფლაოზე მხოლოდ და მხოლოდ მივდივართ ბილეულით და ლოცვას ავავლენთ იმ მიცვალებულისათვის, ღმერთმა იმ ადამიანების სული ნათელში ამყოფოს. აი ასეთ ვედრებას ავავლენთ და დაუბრუნდებით იქიდან. იქიდან გამომდინარე, ჩვენ კიდევ მივდივართ ბაირამების წელიწადში გვაქვს ორი ბაირამი. დანარჩენი სურვილის მიხედვით შეუძლია ნებისმიერ დროს მივიდეს და მოინახულოს საკუთარი საფლავი, საკუთარი ტკივილი, საკუთარი სიყვარული. იქ შეიძლება ადამიანმა გამოამჟღავნოს. აქედან გამომდინარე, ამ ადამიანებს შეექმნათ დისკომფორტი იმისათვის, რომ ჩვენი მიცვალებულები და ჩვენი რელიგიის მიხედვით შეიძლება შეურაცხყოფილი აღმოჩნდეს ეს ამ ადამიანის რიტუალის შესრულების პერიოდი. მაგრამ
როდესაც ჩავედი, იყო უსიამოვნება დაპირისპირება ერთი მეორეში. ახლა როგორც მამა ანთიმოზი განმარტავს, რომ მამა წესია უკვე გარდაცვლილს, აქ ხელითაც შეეხნენ ერთმანეთ სამწუხაროდ. ჩემ ხარეები ყოფნის პერიოდში ხელით არავინ არ შეხებია ერთმანეთს, მე როდესაც ვიყავი. ღამის საათები იყო, მე როდესაც ამერიკას ჩავედი, იუსამძიმრე იმიცვალებულის ოჯახშიც მივედი. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას ტკივილს ვიზიარებთ და არც ერთ შემთხვევაში ჩვენ შეურაცხყოფა არავისზე არ მიგვიყენებია, თქვა თუნდაც მუსლიმი ადამიანი, მუსლიმმა ადამიანმა აღიარა და გახდა მართმადებელი. ეგ არავისი, ასე ვთქვა, საქმე არ არის, ეს არის ღვთისა და იმ ადამიანის კონკრეტული გადაწყვეტილება ღმერთის წინაშე. ამ გარდაცვლილის მამა იყო მუსლიმი და სწორედ მამის გვერდით სურდა ოჯახს, რომ დაესაფლავებინა. რა თქმა უნდა, მაგრამ ერთი მხარეც არის, რომ უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ ერთი მეორე, არ უნდა შეურაცხყოთ ჩვენი რიტუალიდან აქედან გამომდინარე. დიდი მადლობა. მე აუხსენებ. დაგიბრუნდებით ისევ ამ თემასთან დაკავშირებით, ბოდიშს გიხდით, ბატონო მამკა. ბატონი მამკა აცხადებს, რომ შეურაცხმყოფელია მუსლიმი თემისთვის, როცა მათი მიცვალებულების გვერდით იკრძალება ქრისტიანი და მან ახსნა, რომ თუნდაც იგივე დაუშვათ ალკოჰოლის შეტანა საფლავზე. თქვენთვის, ბატონო გოდერძი, როგორც ქრისტიანი ადამიანისთვის, რამდენად შეურაცხმყოფელია, რომ ქრისტიანი და საფლავდეს მუსლიმების საფლავზე, იქ სადაც მუსლიმები არიან დაკრძალულები. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, გილოცავთ ახალ სტუდიას. დიდი მადლობა. წარმატებები ქვეყნის სასიკეთო საქმეებში, მივესალმები ბატონო ამოგას. რაც შეეხება თემას, სანამ ამ თემაზე კონკრეტულად გადავალ, ალბათ დრო გვაქვს და 2-3 სიტყვით პატარა ისტორიას მოვყვები, რომელიც საინტერესო იქნება მაყურებლისთვის. ზუსტად ერთი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც მე და თქვენ გავაჟღერეთ ინიციატივა ამ გზნობიერ თემებთან დაკავშირებით, შექმნილიყო სახელმწიფო კომისია. თქვენ გახსოვთ ეს? დიახ, ეს უკავშირდებოდა კონკრეტულად მოხეში სადაო შენობის საკითხს. მოხეში სადაო, თუმცა ეს ყველაფერი ერთმანეთთანაა დაკავშირებული გლობალურად, რო ვთქვათ. მადლობა ღმერთს, რომ დაახლოებით ერთ თვის განმავლობაში ხელისუფლებამ, ცენტრალურმა ხელისუფლებამ სწორედ ის გადაწყვეტილება მიიღო, რა ინიციატივა ჩვენ გავაჟღერეთ. დიახ, შექმნა სახელმწიფო კომისია. სახელმწიფო კომისია, თუმცა ამ კომისიის შექმნამდე ბევრი ჩემი მეგობარი განაწყენდა ჩემი ინიციატივის გამო, ეს უკვე სხვა თემაა. კი ბატონო. ეხლა რისი თქმა მინდა? ასეთ გრძნობიარე თემებზე შეიქმნა სახელმწიფო კომისია და ნებისმიერ სადაო თუ რაღაც ისეთ საკამათო სიტუაციაში აი ეს კომისია გადაწყვეტს, მიიღებს გადაწყვეტილებას. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს თემაც ასე ვთქვათ ამ კომისიის განსახილველი საკითხია? ეს მიბმულია, იმიტომ რომ ეს არ არის ცალკე განყენებული თემა. კი ბატონო. ამ კომისიაში ხა მე რო დაახლოებით ჩახედული ვარ, ისე როგორც ბატონო მამუკა, მგონი წევრიცა. დიახ, ბატონი მამუკა ამ კომისიის წევრია. დაახლოებით 13 წევრი ხართ, ხო? სადაც შედიან როგორც საპატრიარქოს წარმომადგენლები, ისე მუფტები. ანუ ყველა სადაო საკითხს, ეს იქნება შენობა ნაგებობის თუ სასაფლაოს, თუ თქვენ შემდეგ კითხვებში ალბათ დაისმევ ამ სასაფლაოს კიდევ როგორ უნდა გაგრძელდეს თანაცხოვრება. დიახ, როგორ უნდა გაგრძელდეს თანაცხოვრება. ჩემი პირდაპირ ვიტყვი, ჩემი სუბიექტური აზრია, რომ აი მივანდოთ ამ კომისიას, ამ გადაწყვეტილებების მიღება და როგორც მე გოდერძი კუბლაშვილს ერთ პიროვნებას აქვს ესეთი სუბიექტური აზრი, ისევე როგორც სიცოცხლის უფლება გვაქვს ჩვენ ყველას ამ ქვეყანაზე, ისე გარდაცვალების უფლება გვაქვს. და გარდაცვლილი ადამიანის ეხლა შეურაცხყოფა და დაუსაფლავებლობა არც ქრისტიანისთვის არის მისაღები და არც მუსლიმისთვის. დიახ, თუმცა ამ თუმცა აი ამ ყველაფერში კიდევ ვიმეორებ, აი ამ კომისიას მივანდოთ ეს საკითხი. თუმცა ეს ის გამოყოფა, თქვენ ახსენეთ, ერთი წელი გავიდა დაახლოებით 100-ია, ხო? დაახლოებით, დიახ, ერთი წელი გავიდა. დიახ, ამ ინიციატივას სხვადასხვა მუსლიმებიც დაეთანხმნენ, მაშინ ჩემი ინიციატივა. კი ბატონო, ძალიან კარგია, რომ ეს კომისია შეიქმნა, მე მგონი ამაზე ყველა თანხმდება, თუმცა ამ დრომდე ამ კომისიას გადაწყვეტილება არ მიუღია, გადაწყვეტილება არ მიიღეთ, გადაწყვეტილება დაკავშირებით მიიღეს გადაწყვეტილება, რომ მოხდეს ის რაც უნდა მოხდეს და ყველა უნდა თანხმდებოდეს ამ გადაწყვეტილებას. ბატონო მამკა, მიიღეთ გადაწყვეტილება ამ სადაო შენობასთან დაკავშირებით? კი, მე დავადასტურებ ერთ რამეს კიდევ, რომ დღეს უკვე მეექვსე კომისიის ხდომა შედგა რელიგიის აგენტოში, კანცელარიაში. აქედან
30 განცხადებიდან 13 დაკმაყოფილდა მართლმადიდებლებიდან, 4 კი 13-ზე უარი და 4-ზე ასე ვთქვათ, 4 არ დაკმაყოფილდა და რა გადაწყვიტა კომისია? ძირითადად იყო განხილვები, რომ საკულტო ნაგებობები დღეიდან რელიგიურ ორგანიზაციებს უნდა გადაეცეს, რა თქმა უნდა ეს განიხილება ჯერ ჩვენი ბოლოს ხდომა ჯერ არ შემდგარა, ანუ ბოლოს ხდომა რაც შეეხება მოხესთან მიმართებაში გადაწყვეტილება ჯერ გამოტანილი არ არის, არ ანუ არ შეუკრებელი ვარ ერთი შემოგვიდა, ანუ საბოლოო გადაწყვეტილება ცნობილი არ არის, ცნობილი არ არის, ანუ არ შეუკრებელი ვარ ჯერჯერობით, ალბათ ბატონ გოდერძის ჯერ ინფორმაცია არ აქვს იმასთან და ნამდვილად არ აქვს, ხო, არ ვარ შეუკრებელი ამ შენობის ბედი ჯერ კიდევ გადაწყვეტილი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. კი ბატონო. გადაწყვეტილება გამოტანილი არ არის, ალბათ შევიკრიბებით, მე მგონი, უახლოეს მომავალში მე როგორც ვიცი და ეს ყველაფერი. კი ბატონო. ჩვენ თემას რომ დავუყოვნებთ. ყველასათვის მისაღები. კი ბატონო. მოდის ოგიხდით ამ ჩავერთვები. ყოველ შემთხვევაში თქვენ მე მგონი ადასტურებთ, რომ ამ კომისიის შექმნა იყო მნიშვნელოვანი, რომ მართლაც არ დაღვრილიყო სისხლი და რაღაც გაუგებრობები არ მომხდარა. რა თქმა უნდა, მაგიდასთან საუბარი. თემაზე ჯობია მაგიდასთან ვისაუბროთ. ვისაუბროთ, დიახ. ჩვენ პიროვნულად არ ამგონია, რომ ერთმანეთის წრები ვიყოთ. არასოდეს არ. არასოდეს არც ყოფილვარ და არც ვაპირებ. რა თქმა უნდა. მაგიდასთან გადავწყვიტოთ სადაო საკითხები. კი ბატონო. დიდი მადლობა ბატონო გოძერი, ჩემს შეკითხვას რომ უპასუხოთ თუ შეიძლება. აი, როგორც თქვენთვის, როგორც ქრისტიანისთვის, შეურაცხმყოფელია, რომ ქრისტიანი დასაფლავდეს იქ, სადაც უმრავლესობა არის დასაფლავებული მუსლიმანი, მუსლიმების სასაფლაოზე. მე ერთ მაგალითს მოგიყვანთ რა. მე მეტნაკლებად გავიარე აფხაზეთი და სოხუმი. და იქ მუსლიმი, ქრისტიანი თუ ვინ იყო ფაქტიურად შუა მინდვრებში იმარხებოდა გვერდი გვერდ, ან ერთმანეთს, მაგრამ ეს საომარ პირობებში ერთმანეთს რა მნიშვნელობა აქვს? რა მნიშვნელობა აქვს? გარდაცვალებულ ადამიანს უნდა გაპატიოსნება და დაკრძალვა, ამისთვის უნდა იზრუნოს სახელმწიფო, რომ ადგილები უნდა იყოს გამოყოფილი ზანავშიც, გომაროშიც, ადიგენშიც და ყველგან. სად, აბა ეხლა რასისულელეზე ვლაპარაკობ? გარდაცვლილი უნდა დაიკრძალოს. კი ბატონო. რასაც ჭირდება გარკვეული ტერიტორია. სახელმწიფო პასუხისმგებლობას და კონკრეტულად ადგილობრივი თვითმმართველობის პასუხისმგებლობის თემას კიდევ მივუბრუნდებით, თუმცა მაყურებლისთვის რომ განმარტოთ, ამ სოფელში, ანუ სოფელ ზანავში პირველ შემთხვევაში გარდაცვლილი ოჯახმა სწორედ იქ დაასაფლავა, სადაც ეს მისი სურვილი იყო, თუმცა მეორე შემთხვევა განსხვავებულია. მეორე შემთხვევა მოხდა სოფელ ადიგენში, პირველი შემთხვევიდან 20 დღის შემდეგ, ბატონო მამუკა, აქ ვითარება არის ასეთი, რომ სოფელში უმრავლესობა არის ქრისტიანი, არის მხოლოდ ქრისტიანების სასაფლაო და გარდაცვლილ მუსლიმს არ მისცეს იმის საშუალება, რომ ის დაესაფლავებინათ ცალკე, ანუ გაეხსნათ სოფელში ახალი სასაფლაო. ამის გამო ერთმანეთს დაუპირისპირდნენ ამ სოფელში ადგილობრივები, მუსლიმი და ქრისტიანი თემი. საბოლოოდ ვითარებაში ჩაერთო სამართალდამცავი ორგანოც. მე მაინტერესებს, რატომ არ მიმართეთ თქვენ შესაბამის ორგანოს, ანუ ადგილობრივ თვითმმართველობას, გულისხმობ მუსლიმ თემს, იმისთვის, რომ სამართლებრივად მიგეღოთ უფლება, რომ აი სოფელში გახსნილიყო ახალი საფლავი მუსლიმებისთვის და არ მომხდარიყო ის, რაც მოხდა? კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო ის, რომ ამ ბოლო დროში მუსლიმებისა და მართლმადიდებლების თემა ძალიან აქტიური და სენსიტიური გახდა და ამ ადიგენის რაიონში სპეციფიური სახე მიიღო ამ ყველაფერმა. კი ბატონო. ეს ძალიან ცუდია იმისათვის, რომ რა რამოდენიმე წუთის წინ ბატონმა გოდერძიმ აღნიშნა ის, რომ ჩვენ ვიბრძოდით აფხაზეთში და ვინ სად იკრძალებოდა, იქ არავინ არ არჩევდა. რა თქმა უნდა, ჩვენი მუსლიმი ბიჭები, ქართველი ბიჭები დაიხოცნენ 7 აგვისტოს 2008 წელში და არც იქ არავის არ გაურჩევია. ომის პერიოდი სულ სხვა პერიოდია. ანუ ჩვენ არავინ არ გვეკითხება, როდის დავიბადებით და როდის მოვალთ ამ ქვეყანაზე და როდის ჩაუბარდებით ჩვენ ღმერთს და როდის აგვიგებენ ჩვენ წეს და ისიც არ ვიცით სად დავიღუპებით და სად გარდავისვლებით, ომში თუ თავისუფალ მდგომარეობაში. კი ბატონო, ამ კონკრეტულ შემთხვევაზე რომ კონკრეტულ შემთხვევაში რაც შეეხება სოფელ ადიგენის საქმეს, სოფელ ადიგენში მანამდე რომ
იყო მიცვალებული თუ ვინმე იყო იაკობაძის, იყო საკუთარ, ასე ვთქვათ, კარმიდამოში დაკრძალული. რაც ეხება ეს პრობლემა თავიდან, მე როდესაც სანამ მოვიდოდი და რომ მოვედი ვთქვათ სამსახურში, ეს პრობლემა ჩემთან არ დამდგარა, რომ ვთქვათ სასაფლაო. არ დასმულა ესა კითხვა, რომ ჩვენ გვჭირდება სასაფლაო და მოგვიგვარდა თორემ. ამას რა თქმა უნდა შევესწებოდი მაქსიმალურად კანონის ფარგლებში და ყველა სოფელს აქვს სასაფლაო, მართლმადიდებლებსაც აქვს, მუსლიმებსაც აქვს. აგა რეგისტრირებული ყველა არის თუ არა ეს მე ახლა არც ვკითხულობ და არც ვიცი, იმიტომ რომ ეს მე მოგახსენებთ, ბოდიში ჩაგერთვებით, სულ არის ადიგენში, ბოდიშში ხდით ბატონო მამუკა, სულ არის ადიგენის მუნიციპალიტეტში 65 სასაფლაო, აქედან ქრისტიანული არის 44 და მუსლიმური არის 21. ეს ინფორმაცია წერილობით ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობამ მოგვაწოდა, თუმცა რეგისტრირებული და ბალანსზე ადგილობრივი თვითმმართველობის არც ერთი სასაფლაო არ არის. ხო, რა თქმა უნდა, ეგეც კიდე ვთქვათ საკითხი. ამასაც ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობა გვწევს. რა თქმა უნდა, ეგ საკითხი არის ძალიან მტკივნეული და კომისიის გადაწყვეტილებამდე ეს უკვე ხელისუფლებამ, ადგილობრივმა ხელისუფლებამ უნდა აგვარებდეს. როგორმე ხალხს ამ პრობლემას უნდა უგვარებდეს, თორემ კომისიის ხდომაზე რომ მივა, ვთქვათ საქმე, იქ უკვე უფრო და უფრო შეიძლება გამწვავდეს, ან უფრო შეიძლება მოგვარდეს, არ ვიცი ვერიგული, მაგრამ იქამდე არ უნდა მივიდეს და საკუთარ მოქალაქეების ბედზე უნდა ფიქრობდეს და მსჯელობდეს, თქვათ ხელისუფლება ეს არის მისი მოვალეობა და ჩვენი უფლებები, მაგრამ რაც შეეხება სოფელ ადიგენის საქმეს, როდესაც ეს საქმე ადამიანი გარდაიცვალა, ჩვენ არავინ არ გვეკითხება რომ ადამიანი თქვათ როდის გარდაიცვლება და როდის დაიბადება, მაგრამ აქედან გამომდინარე დააპირა ამ სოფლის მოსახლეობამ, მე როგორც ვიცი, ნეგატიურ ადგილზე, სადაც მათ მოეწონებოდა თქვა ნეგატივ და ესაფლევებინათ აქ წინააღმდეგობები შეხვდათ, ეს იყო მართლმადიდებელი მრევლი თუ თქვა სპეციალური ორგანო თუ ვინ იყო, აქედან მე როდესაც ჩავედი იქ არც მართლმადიდებელი არც მუსლიმი მე დაპირისპირებაში არ მინახავს, უბრალოდ გულისტკივილი გამოთქვეს რომ ჩვენ არ მოგწეს დასაფლავების საშუალება და მოგთხოვეს მიწის რეგისტრაცია დასაფლავებამდე. ჩვენ მოგახსენებთ რომ წესი გვაქვს მაქსიმალურ 1 მინიმუმ 1 მაქსიმუმ 2 დღის მეორე დღემდე გაჩერების. ჩვენ წეს ვაგებთ და ვალდებული ვართ ავაგოთ. აქედან გამომდინარე, როდესაც ეს დაჩქარებულ პროცესში ხდებოდა მიცვალებული გადავიყვანეთ იზოლებით, გადავიყვანეთ სოფელ, თქვა გომაროში, ზანავში. კიდევ გამომდინარე გულანატკენი დარჩა მუსლიმი თემი, თუნდაც მართლმადიდებლისგან, თუნდაც ადგილობრივი თვითმმართველი ორგანოსგან, რომ რა მოხდებოდა, რომ ჩვენ თუ აქ ცხოვრობთ ამ ქვეყნის შვილები ვართ და მუსლიმები ვართ და ერთმანეთს ჩვენ ასე გვარგუნა, ეს ბედი და ეს თანაცხოვრება გვაქვს ძალიან ჰარმონიული და კარგი, მე სოფელ ადიგენში არავინ დღემდე დაპირისპირებული არ მინახავს. გაჩნდა ასეთი სიტუაცია. კიდევ გამომდინარე სიტუაცია რომ განმე მოხდა და არავინ არ დაპირისპირებოდა ერთმანეთს, ვურჩიე რომ უმტკივნეულოდ დავასაფლავოთ მუსლიმურ სასაფლაოზე. ნებისმიერ თუნდაც გომარო იქნება ზანავი თუ მოხე თუ ნამინაური, მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ დავასაფლავოთ. ეს მტკივნეული თემა შემდეგ რა თქმა უნდა პასუხისმგებლობის ქვეშ დადგება იმ ხალხის საქმე, ვინც ხელი შეგიშალა, ხელოვნურად მოხდა ამ საქმის უკან ვინ იყო თუ რა იყო, ეს ყველაფერი გაირკვევა და ჩვენ წესი ავაგოთ უმტკივნეულოდ. ისედაც იმ ოჯახში, ასე ვთქვათ, ტირილი და ასე ვთქვათ, ასე მტკივნეული თემა იყო, კიდევ აღარ მინდოდა რომ რაიმე დამატებოდა და ასე ვთქვათ, გართულებულიყო სიტუაცია და ეს იყო ჩემი გადაწყვეტილება და მრევლმაც მომისმინა ამ შემთხვევაში და დღეიდან მე მგონი განცხადება შეტანილია 10 დღის წინ კიდევ შევიდა მეორე განცხადება და უკვე ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობაში განცხადება შეიტანეთ ერთი მაშინვე იყო შეტანილი და ერთი ვიკით კიდევ სოფელ ადიგენის თემა რა 10-15 დღის წინ კიდევ შეიტანა. ამას რატომ გეკითხებით, ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობაში სამხრეთის კარიბჭესთან ამ თემაზე საერთოდ კომენტარს არ აკეთებენ, თუმცა როდესაც გამგეობას მივწერეთ ჩვენ წერილობით და გამოვითხოვეთ ინფორმაცია იმის შესახებ, იყო თუ არა შესული ადგილობრივი მუსლიმი თემიდან აღნიშნულ საკითხზე განცხადება, გვიპასუხეს რომ მსგავსი ტიპის განცხადება, ანუ განცხადება იმის შესახებ რომ მუსლიმი თემი ახალი სასაფლაოს გახსნას ითხოვს, ამ საკითხთან დაკავშირებით განცხადება არ არის შესული. ეს წერილი ჩვენ მივიღეთ დაახლოებით ერთი კვირის წინ.
გვითხრათ რომ არ არის შესული ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ესეთი განცხადება. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო გოდერძი. საბოლოოდ ისე მოხდა, რომ სოფელ ადიგენში ადგილობრივმა ქრისტიანებმა არ მისცეს დასაფლავების უფლება მუსლიმს. ვიდრე სამართლებრივ საკითხზე ვისაუბრებდეთ იგივე ადგილობრივი თვითმართველობის ასე ვთქვათ პასუხისმგებლობაზე და ასე შემდეგ. იქ ეს საკითხი გააპროტესტეს ქრისტიანებმა. ისინი ამბობენ, რომ ადგილობრივმა თვითმართველობამ ნებაც რომ დართოს, ადგილობრივი ქრისტიანები არ მისცემენ უფლებას მუსლიმი დაიკრძალოს სოფელში. თქვენ როგორ ფიქრობთ? უნდა ჰქონდეს თუ არა ოჯახს იმისი უფლება, რომ გარდაცვლილი თავის საკუთარ სოფელში დაკრძალოს, გარდაცვლილი ოჯახის წევრი? მიუხედავად აღმსარებლობისა, რა აღმსარებლობისაც არ უნდა იყოს ის, ბატონო გოდერძი. მე ერთ მაგალითს მოვიყვანდა, ასეთი მაგალითი ძალიან ბევრია ადიგენის რაიონში, დამეთახმება ბატონი მამუკა, კონკრეტულად სოფელი იჯარეთი, სადაც არის როგორც ქრისტიანების სასაფლაო, ისე მუსლიმების სასაფლაო. დიახ. ამ ადამიანებს ერთი აქვთ ჭირი და ხილი. მუსლიმები მიდიან და პატივცემენ ქრისტიანების მიცვალებულს, ქრისტიანები იგივე საკეთებენ. მაგრამ სასაფლაოები აქვთ ცალ-ცალკე. ანუ ჩვენ ახალ ველოსიპედს ვარ ვიგონებთ. ისევე როგორც მოხეში, ისევე როგორც ჭეჭლაში, ელაში და ასე შემდეგ. ანუ თქვენ ვერ ხედავთ პრობლემას იმაში თუ გაიხსნება კიდევ მეორე საფლავი, სადაც დაიკრძალებენ ადგილობრივი მუსლიმები. ეს არის ადგილობრივი ქრისტიანები. ადგილობრივი ხელისუფლების გადასაწყვეტი. გარდაცვალების უფლება გვაქვს ყველას. ანუ თქვენი აზრით, ხელისუფლებაც გვაქვს ყველას. თქვენი აზრით გამოსავალი არის ის, რომ ყველა თემს სოფელში ჰქონდეს ასე ვთქვათ თავისი სასაფლაო. იმ სოფელში ცხოვრობს საკმაოდ დიდი რაოდენობის მუსლიმი. დიახ. საკმაოდ დიდი რაოდენობის. ეს ახლა დღეს არ მომხდარა. ეს 20 წლის თუ 30 წლის განმავლობაში ხდებოდა ამ ადამიანების ამ სოფელში დასახლება. დიახ, დაახლოებით 30 წელი რაც ამ სოფელში მუსლიმები ცხოვრობენ. რა თქმა უნდა, გარკვეული წლების შემდეგ ადამიანები ბერდებიან და გარდაიცვლებიან. კი ბატონო, იცით რა, მე ამაში ვერაფერს აწინააღმდეგოს ვერ ვხედავ. რომ ადამიანებს მიუცეთ დასაფლავების უფლება. აი, ჩემთვის მიუღებელია. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ იქ უნდა გაიხსნას ახალი სასაფლაო ქრისტიანების შემთხვევაში, ქრისტიანებისთვის და მუსლიმების შემთხვევაში მუსლიმებისთვის. ეს უკვე უნდა გადაწყვიტოს ადგილობრივმა ხელისუფლებამ. დიახ, ადგილობრივ ხელისუფლებასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ მოკლედ, როგორც უკვე აღვნიშნე ამ გადაცემაში არაერთხელ, ადგილობრივი თვითმართველობა ჩვენთან ამ თემაზე არ საუბრობს ბატონო გოდერძი, თუმცა როცა სოფელ ადიგენში მოხდა შემთხვევა, ანუ ადგილობრივები დაუპირისპირდნენ ერთმანეთს და იქ შეტყობინება შევიდა სოფლიდან ადგილობრივ რაიონულ სამართველოში ადიგენის, რომ ვითარება დაძაბული იყო და იქ საჭირო იყო სამართალდამცავების მისვლა, ასევე დარეკეს ადიგენის ადგილობრივი თვითმართველობაში, თუმცა როგორც ადგილობრივები აცხადებენ კონკრეტულად ზურაბ ტაბიძე, ერთ-ერთი ამ სოფელში მაცხოვრებელი, ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობიდან არც ერთი, ასე ვთქვათ, საჯარო მოხელი ადგილზე არ მისულა და ამ თემით არ დაინტერესებულა. თქვენ ადგილობრივი თვითმართველობის დუმილს ამ საკითხზე რით იხსნით? რა გითხრათ, საერთოდ ჩემთვის დუმილი მიუღებელია. ჯობია რაიმე გააკეთო და შეცდომა იყოს, ვიდრე გაჩუმდე ყველაფერზე და ასე ბედისანაბარად მიაგდო ყველაფერი. ახლა ამ წუთში ჩვენ ვიმყოფებით ახალციხეში. დიახ. ახალციხეში, სადაც გვერდიგვერდ მდებარეობს ქრისტიანების სასაფლაო, ებრაელების სასაფლაო და მათ შორის ახლოს სომხური სასაფლაო. კი ბატონო. ანუ რა თემას ვიხილავთ? სასაფლაო რო ჭირდება ყველას, ამაზე ორი აზრი ხო არ შეიძლება იყოს? ეს როგორ დარეგულირდება, ეს უკვე ხელისუფლების საქმეა. უმტკივნეულოდ უნდა დარეგულირდეს. და არა ვიღაცის სუბიექტური უკაცრავად და ხუშტურების დონეზე. ან ერთი მხრიდან, ან მეორე მხრიდან, ან მესამე მხრიდან. არც ზანავში აქვს ვინმე უფლება, რომ მიცვალებული არ დაასაფლავებიოს, არც სოფელ ადიგენში, არც ახალციხეში და არც ზესტაფონში. ეს არის ჩემი მიდგომა. მიცვალებული უნდა გაპატიოსნდეს და დასაფლავდეს. კი ბატონო, თქვენ რით იხსნით ადგილობრივი თვითმართველობის დუმილს, ბატონო მამუკა? ან რა პასუხი მიიღეთ იმ პირველ წერილზე, როგორც თქვენ ახსენეთ, პირველივე შემთხვევის დროს თქვენ წერილობით მიმართეთ ადიგენის გამგებას, მართალია ისინი არადასტურებენ ჩვენთან ამას და ამასთან დაკავშირებით რა სიტყვით თქვენ? თუ მიიღეთ პასუხი და თუ არ მიიღეთ, ამას როგორ ხსნით? ან პირადი საუბარი ხომ არ გქონიათ რომელიმე საჯარო მოხელესთან ადგილობრივ თვითმართველობაში ამ თემაზე? მოგახსენებ. რა პოზიცია აქვთ მათ? ბატონო გოდერძის აბსოლუტურად დავეთანხმები, რომ აქ მოსახლეობა კი არ უნდა აქტიურობდეს, გამგეობა და გამგეობის წარმომადგენლები და იმ სოფლის გამგებელი მოსახლეობის გულის ტკივილს თითქმის ყოველდღე უნდა აყენებდეს
საკითხს რომ ეს არის მოსაგვარებელი და ეს პიკნეული თემაა და ეს ეხება ასე ვთქვათ ხალხს, მოსახლეობას და ამ ქვეყნის მოქალაქეებს. რაც შეეხება არავის არ აქვს უფლება ვინმეს ხელი შეუშალოს და ვინმეს წესის აგება ჩვენ კონსტიტუციის მიხედვით შეუშალოს. რაც შეეხება მე განცხადებით პირადად მე არ მიმართავს, მიმართა მოსახლეობამ. რამიშვილობაქვს ვინაც განცხადება მიიღო მოსახლეობამ პასუხი ბატონო მამა. ჯერჯერობით არ მიუღია, მე მაქვს საბოლოო ინფორმაცია რომ არ მიუღია. ალბათ ასე ვთქვათ, დაფიქრდება ეს ხელისუფლება, გამგეობა, რატომ დუმს? მე ვერავის ახლა ბრალდებას ვერ წავუყენებ, იმიტომ თავისი დუმილი რის ნიშანია და რატომ? მე ერთრამეს ფიქრობ რომ აქტიურად არ აქტიურობს ეს ხელისუფლება, რომ ამ ხალხის გულისტკივილის რეაგირება მოახდინოს დროულად. ეს ყველაფერი ვთქვათ მოხიდან გამომდინარე ზანავიდან თუ ასე ვთქვათ სოფელ ადიგენიდან დროულად, როდესაც ასე ვთქვათ ოპერატიულად ხელისუფლების წარმომადგენლები იმოქმედებენ, ეს იქნება ასე ვთქვათ ყველასათვის სასიხარულო. შეიძლება ეს იყოს ვინმესთვის მტკივნეული ან ვინმესთვის მისაღები, მაგრამ ეს უნდა მოხდეს და ეს უნდა მოხდეს კონსტიტუციისა და კანონის ფარგლებში. აი, წერილის შინაარსი რა არის? რას ითხოვთ თქვენ ბატონო მამუკა? გნებავთ ადგილ როდესაც იმ პირველ წერილში და ან მეორე რომელზეც წერილს მიმართეთ? ორივე შეთქმის ერთი აზრი აქვს იმას რომ ვითხოვთ პატარა ნაკვეთს სახელმწიფოს ეკონომიკის სამინისტროსია თუ თვითმმართველი ორგანოსი, მე ძალიან კარგად არ ვიცი და ვერ გეტყვით, ვითხოვთ სასაფლაოს ტერიტორიის გამოყოფას. თუნდაც სულ მცირე ოდენი, იმიტომ რომ თავისუფლად გონდეს ყველას გაპატიოსნების საშუალება და არ ეშინოდეს იმის რომ როდესაც მე მიცვალებული მეყოლება ოჯახს, სად უნდა დავასაფლავე? ამისშიც არ უნდა იყოს. ეს უნდა მოხსნას, რა თქმა უნდა, მეთანხმები ბატონო გოდერძის ხელისუფლებამ უნდა მოხსნას ეს ყველაფერი. კი ბატონო, ბატონო გოდერძი, თქვენ ხომ არ გაქვთ ინფორმაცია ქრისტიან თემს ხომ არ მიუმართავს ადგილობრივი თვითმმართველობისთვის? თქვენ ხომ არ ხართ ინფორმირებული იგივე მოთხოვნით, რომ რაღაცა ადგილი გამოიყოს ქრისტიანების? ნამდვილად არ მაქვს ამ საკითხზე ინფორმაცია. ვერ გეტყვით. თქვენ როგორ ფიქრობთ, პროგნოზის დონეზე რო ვივარაუდოთ, როგორ გადაწყვეტთ სამ საკითხს ადგილობრივი თვითმმართველობა? რა მოლოდინი გაქვთ? იმიტომ რომ მათ ძალიან ბევრი გარემოებისთვის მოუხდება თანგარიშის გაწევა, ხომ? როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება გადაწყვეტოს? ან თქვენ რომ საჯარო მოხელე ბრძანდებოდეთ, თქვენ რა პოზიცია გექნებოდათ ბატონო გოდერძი? სახელმწიფოებრივად უნდა მიუდგენ. სახელმწიფოებრივად უნდა მიუდგენ ასეთ გრძნობიერე საკითხებს. დუმილი აქ კიდევ მეორებ გამოსავალი არ არის. დიახ. ადამიანი გარდაიცვლება, იმას უნდა დაკრძალო. და აი ეს ფორმალური მხარე სწორედ ხელისუფლების და ადგილობრივი ხელისუფლების მოსაგვარებელია. კი ბატონო. როგორ მიცვალებულის ოჯახმა იმაზე იფიქროს, გააპატიოსნოს თუ იქ ომი ატეხოს მეზობლებთან თუ მეგობრებთან, რომ მიწა რაღაც ორი მტკაველი მიწა, მართლა ორი მტკაველი მიწა როგორმე მოიპოვოს თავის მიცვალებულისთვის? ეს მართლა გულწრფელად ვამბობ, რომ ჩემთვის არის მიუღებელი. კი ბატონო. მიუღებელი. ეს არანაირ დიდ პრობლემას არ წარმო, ეს არის გადაწყვეტადი საკითხი. თანაც ძალიან მარტივად გადაწყვეტადი. როგორ გინდა 1 ჰექტარი იყოს? იცით რა შეასაქმე, ადგილობრივი ქრისტიანებს აქვთ ძალიან კვეთრად გამოხატული ნეგატიური პოზიცია ნაწილს, ვისაც სამხრეთის კარიბჭე საუბრა ამ სოფელ ადიგენში. ბატონო გოდერძი, ისინი აცხადებენ, რომ არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებენ მათ სოფელში დაასაფლავონ მუსლიმი. მე სიტყვასიტყვით ციტირებას ვაკეთებ ერთ-ერთი ქალბატონის ქრისტიანის, თუმცა საბედნიეროდ არსებობენ ადგილობრივები, რომლებიც ფიქრობენ, რომ მათ სოფელში გარდაცვლეს უნდა ჰქონდეს იმისი უფლება, რომ მათივე სოფელში დაიკრძალოს. თქვენ როგორ ფიქრობთ, თუნდაც ეს ადგილობრივი ქრისტიანების პროტესტი ამ შემთხვევაში რამდენად პრობლემა იქნება ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ მიღებული გადაწყვეტილების აღსრულებისთვის? მე ერთ რამეს შევახსენებ ყველას, თამუნა, ჩვენი მთელი ისტორია არის ბრძოლა ჩვენი ქვეყნის დღემდე მოყვანისთვის. ქართველები ყოველთვის ჩვენი წინაპრები, ჩვენი ფესვები სისხლითაა მორწყული. მაგრამ ჩვენ ისტორიაში ძალიან გარკვეული წერია, გარკვეულით რომ წაქცეულ ადამიანს ქართველი არასდროს ფეხს არ ურტყამდა და ხმალს არ დააკარებდა. ვინც არ უნდა ყოფილიყო ის? ის მტერი იყო მანამდე, სანამ ფეხზე იდგა.
წაქცეულს და მით უმეტეს გარდაცვლილ საქართველოში შეიძლება გარდაცვლილ ადამიანს პრობლემა შეუქმნა დასაფლავებას. ჩემთვის ეს არის აი ძალიან მიუღებელი რაღაც. სულ ერთი ამას ვინ ამბობს, რომელი ქალი დედამაც რო თქვა ჩემა, ჩემთვის მიუღებელი იქნება. თქვენ თუ გახსენდებათ ასეთი პრობლემა ადრეც ხომ არ ყოფილა რომელიმე ქრისტიანულ ან მუსლიმურ სოფელში ადიგენში ბატონო ეს არის პირველი შემთხვევა ჩემ მახსოვრობაში მე კიდე ვიმეორებ იჯარეთის მაგალითზე მე დავდივარ პირადად როგორც მუსლიმების დაკრძალვაზე ისე რა თქმა უნდა ქრისტიანების დაკრძალვაზე რამ გამოიწვია ეს როგორ ფიქრობთ დღეს ახლა რატო ეს არის ხელოვნურად შემოგდებული თემა და ამას კიდე სხვა ფესვები აქვს თუმცა ამაზე სათანადო ორგანოები დაინტერესდება. ის აწყობს, მოდი ასე ვთქვათ, ამ თემის შემოგდება ბატონო გოდერძე. რაღაც ამღრევა სიტუაციის, ჩვენ მეტანაკლებად გავიარეთ ეს ბეწვის ხიდი, საბედნიეროდ მშვიდობიანად. მაშინაც ძალიან ბევრს უნდოდა ამ თემით სარგებლობა და რაღაც თავისი ამბიციის დაკმაყოფილება. მაგრამ ამ ბეწვის ხიდზე გავიარეთ, კიდევ ვიმეორებ, ჩემი და თქვენი ძალისხმევით შეიქმნა ის ორგანო, რომელიც ასეთ მგრძნობიარე თემებს გადაწყვიტავს და მათგარეშე ვეღარაფერს ვერ გადაწყვიტავს სხვები. გავიარეთ ეს თემა და აღარ მინდა რომ დაუბრუნდეთ და ვისაც უნდა ამ თემაზე დაბრუნება, მე არ მიმაჩნია ის სახელმწიფოებრივად მოაზროვნეთ. კი ბატონო. თქვენ ძალიან კარგად ხვდებით, რასაც ვამბობ და ბატონო მამუკაც ხვდება ამ ყველაფერს. ჩვენ ეს ბეწვის ხიდი გავიარეთ და უკან აღარ დაუბრუნდებით. კი ბატონო, თქვენ ბეწვის ხიდს როცა გულისხმობთ, ვიცით გულისხმობთ ბოლო დროს ძალიან ხმაურიან თემას, ჭელას, მოვლენებს. რა თქმა უნდა, ყველას ერთად აღებული. კი ბატონო, ჭელა მოხედა ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ თქვენ, აი ეს საფლავების პრობლემა, აი ამ ამბების ასე ვთქვათ გამოძახილი ხომ არ არის, ამის გამო ხომ არ დადგა დღეს ეს საკითხი დღის წესრიგში, იმიტომ რომ თქვენ აცხადებთ, რომ მას შემდგომ რაც თქვენ ამ პოზიციაზე დაინიშნეთ, ასეთ ფაქტს ადგილი არ ქონია. თქვენ რას უკავშირებთ დღეს რატომ დადგა ეს პრობლემა? ერთი წუთი მიშვარდა თამნა. კი ბატონო. მე ჩაგერთვებით ამ საკითხში. ეს საკითხი, რასაც ახლა თქვენ სოფელად იგენზე საუბრობთ, ვინც წამოწია და გნებავთ იმ ზანავში, ვინც წამოწია, არც ერთი მათგანი არ იყო ჭელისა და მოხის მოვლენებს. ანუ არ არის ეს ამასთან კავშირში. რა თქმა უნდა არ არის. ეხლა ეგ მაინც გავიარე ყოველდღიური და ყოველწუთიერი პრობლემები ჩემ პოზიციაზე. ვინ წამოწია ეს საკითხები ბატონო გოდა? მე არ ვიცი, ეს გაარკვიო სათანადო ორგანოებმა, მაგრამ ვინც აქტიურობს ამ ორ სოფელში, მე არც ერთი არ დამინახია იმ მოვლენების დროს ჩემ გვერდში. რაში უნდა აწყობდეს თუნდაც იმ ერთ ადამიანს, რომ აი ასეთი ვერ გეტყვით. ასეთი თემაზე შექმნას პრობლემა ადამიანის დასაფლავებაზე. ჩემი პოზიცია გარკვევით თქვი. კი ბატონო. იმასაც ვაფიქსირებ, რომ მე ამ არც ზანავიდან და არც სოფელადიგნეიდან ეს ადამიანები ჩემ გვერდში არ დამინახია. და არც მამუკას დაუნახია, მე მგონი თავის გვერდში ის ხალხი. კი ბატონო, ბატონო მამუკა, თქვენ რო გითხრათ, ნელ-ნელა ჩვენი გადაცემის დრო იწურება ბოლოსკენ უნდა დავწერდეთ. თქვენ რო გითხრათ, რატომ დადგა დღეს დღის წესრიგში დასაფლავების პრობლემა, როგორც ქრისტიანებისთვის, ასევე მუსლიმებისთვის ადიგენის მუნიციპალიტეტში? რას უკავშირებთ? ხელოვნურად მართული ხომ არ არის ეს, როგორ ფიქრობთ თქვენ? საერთოდ როგორც სულიერი ლიდერი და სულიერი წინამძღვარი, მე არ მინდა რომ ვინმეს ეჭვებით ველაპარაკო. მე არ მაქვს არანაირი მტკიცებულება, არ მაქვს იმის რომ ამ საქმის უკან ვეღაც დგას, ვეღაც რაღაც ინტერესები აქვს. აქ არის სახელმწიფო, შესაბამისი ორგანოები, ვისაც შეიძლება ასეთ ინფორმაციებთან წდომა ჰქონდეს. მაგრამ რაც შეეხება ჩვენ, მე როგორც მოძღვარი ამ ხალხის და ასე როგორც სულიერი ლიდერი, მე შევეცადე რომ მე მით უმეტეს ადამიანი, ვისაც დაღუპული ყავს და გარდაცვლილი ოჯახში, იმას კიდევ ტკივილის დამატება უფრო და უფრო აღიზიანებს. მე შევეცადე მაქსიმალურად რომ არ მოხოლოდა ადამიანი თუნდაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანების მიმართ რაიმე აგრესიას. აგრესია არ ყოფილიყო და არც არასოდეს გამომიმჟავნებია მე ვინმეს მიმართ აგრესია და ყოველთვის ვეცდებოდით რომ ასე ვთქვათ ყოფილიყო სტაბილური სიტუაცია. რას უკავშირებთ უბრალოდ? რაც შეეხება ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ვერ გეტყვით, მე ვერავის ბრალს ვერ დადებ, მაგრამ უბრალოდ ერთ რამეს ვიტყვი, რომ მე როგორც მისმენს მუსლიმი თემი შეიძლება ნაწილობრივ მართმადებლების ასე ვთქვათ, ვინც არის მოძღვარი ამ ხალხის, მე მინდა რომ იმ მოძღვარმა იმ ხალხს ურჩიოს, რომ ჩვენ ერთი ქვეყნის შვილები ვართ და ყველას აქვს უფლება ამ ქვეყანაში იცხოვროს თავისი მრწამსის მიხედვით და დაიგრძალოს და გაპატიოსნდეს, ისე როგორც ბატონი გოდერძი აღნიშნავს, ჩემთვის ეს აბსოლუტურად
ცივილიზებული ადამიანებია, მიუხედავად იმისა, რომ ვართ განსხვავებული აზრის, განსხვავებული მრწამსის, განსხვავებული ასე ვთქვათ რელიგიის მიმდევარი ადამიანები და აქედან გამომდინარე ნელ-ნელა ჩვენ იმედი მაქვს, რომ ხელისუფლებაც კომისია იქნება თუ სახელმწიფო შეგვიწყობს ხელს იმისათვის, რომ ჩვენ შორის კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ დათბეს სიტუაცია, განსხვავებული აზრი შეიძლება გქონდეს, მაგრამ ჩვენ ერთმანეთის წრები არასოდეს არ ვთასვით. კომისია ხომ არ შეიძლება, რომ აი თუნდაც ამ საკითხით უკვე შექმნილი კომისია რომ ამ საკითხით დაინტერესდეს ბატონო მამუკა და ან თუნდაც ჩამოვიდეს ადგილზე და რაღაცნაირად ჩაერთოს ამ ასე ვთქვათ ახლად დაწყებული პრობლემის მოგვარებაში, ხომ არ არის ეს შესაძლებელი? მე რა თქმა უნდა ჯერ კიდევ ვიტყვი ერთ რამეს, რომ კომისიამდე ეს საკითხი არ უნდა მივიდეს და ადგილობრივი ხელისუფლების ადგილობრივი თვითმმართველობის მოაგვაროს თან კომისიაზე თუ დადგება ეს საკითხი, მე მაქვს იმედი და დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერი სულიერი ლიდერი იქნება, მეუფე იქნება თუ ასე ვთქვათ სხვა რამის წარმომადგენელი, ყველა იტყვის იმას, რომ ამ ქვეყანაში ყველას აქვს ცხოვრების უფლება, თავისუფალი აზრის და მრწამსის, როგორც კონსტიტუციის მიხედვით, ასე ვთქვათ განხორციელების უფლება, რიტუალის შესრულების უფლება. ნორმალური ჩვეულებრივი ადამიანი ამას ასე გააკეთებს და მაქვს იმედი, რომ ეს ყველაფერი კომისიამდე არც კი მივა და მოგვარდება უმტკივნეულოდ და ყველა კმაყოფილი. ბოლო კითხვები უნდა დავსვა, აი მოიწურა ჩვენი გადაცემის დრო და ბატონო გოდერძი, თქვენ საბოლოოდ გამოსავალს მაინც რა შეხედავთ? თქვენ თავიდან ყურადღება გამახვილეთ, რომ კომისია უნდა შეიქმნას, თუმცა ბატონი მამუკა აცხადებს, რომ კომისიამდე ამ საკითხმა უნდა გაიაროს ადგილობრივი თვითმმართველობა. რა მოლოდინი გაქვთ, როგორ გადაწყდება ეს საკითხი? მე ისევ მიუბრუნდები ამ კომისიის შექმნის საქმეს. აქ საუბარი არ არის მარტო ადიგენზე და ამ ორ სოფელზე. კი ბატონო. კომისიამ გადაწყვეტილება და სწორედ ამიტომ შეიქმნა სახელმწიფო კომისია, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით, სადაც კი წარმოიშვება ასეთი წერტილოვანი პრობლემები, მოაგვაროს. უკაცრავად ამ წერტილოვანისთვის მოაგვაროს. ამას უნდა შეიძლება ერთი სხდომა დაჭირდეს, სულ და ერთი გადაწყვეტილება, რომ მთელ ქვეყანაში ეს საკითხები წყდებოდეს აი ასე, ან აი ასე. ამიგეთ? თორე ეხლა ჩვენ თუ უყურეთ ადგილობრივ თვითმმართველობებს, ზოგან შეიძლება იყოს უფრო მგრძნობიარად მიუდგენ ამ საკითხს, ზოგან შეიძლება არ მიუდგენ. ამიტომ კომისიის გადაწყვეტილება იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი მთელი ქვეყნის მასშტაბით. რომელსაც უნდა დაემორჩილოს. ეს ხო მარტო ადიგენის ამ წუთში არის ადიგენში. შეიძლება ხვალ სხვაგან იჩინოს თავი ამ პრობლემამზე, სხვაგან. ამიტომ იყო მნიშვნელოვანი ამ კომისიის შექმნა და მადლობა ღმერთს, რომ ჩვენი იდეა და ინიციატივა აი აქამდე მივიდა და განხორციელდა. და განხორციელდა. დიდი მადლობა ბატონო გოდერძი, მე არ შემიძლია ერთი კითხვა არ დაგისვათ ბატონო მამკა. როდესაც სამხრეთის კარიბჭე ამ თემაზე მუშაობდა, თქვენ განაცხადეთ, რომ სწორედ ეს საკითხი შესაძლოა გახდეს მიზეზი იმის, რომ თქვენ პოზიცია დატოვოთ. რატომ ფიქრობთ პოზიციის დატოვებას და ხომ არ აპირებთ ამის სისრულეში მოყვანას? თუ ფიქრობთ ისევ ამაზე თქვენ? ასე ამ სიტუაციამ ჩემზე ჩემ როდესაც ეს მოხდა სოფელ ადიგენის თემა სანავის შემდეგ თვითონ ჩემზე ძალიან იმოქმედა და მე ისიც ვიფიქრე, რომ რატომ მაინდამაინც თქვათ მუსლიმების მიმართ რატომ ხორციელდება ასეთი, რატომ ახალციხეში ცხოვრენ კათოლიკების, გრიგორიანების და მართლმადიდებლების? ასეთი პრეცედენტი ბატონო მამუკა, მხოლოდ მუსლიმის მიმართ არ იყო პრობლემა ამ შემთხვევაში, ისევე იყო პრობლემა ქრისტიანის მიმართაც. მე მგონი ამ შემთხვევაში ორივეს უფლება დაირღვა, თუ ამაზეა საუბარი. რა თქმა უნდა, მაგრამ აქედან გამომდინარე, მაინც ბოლო პერიოდში ჩემთვის ძალიან მტკივნეული იყო, შესაძლებელია მინარეთსაც და ასე ვთქვათ, მოხის თემაზეც უფრო მტკივნეული იყო ჩემთვის მუსლიმის ამ მიწაზე დაუსაფლავებლობა, რა. ჩემთვის ძალიან მტკივნეული იყო და მე ვიფიქრე ისიც, რომ ასეთ პოზიციაში მე ვერ ვითანამშრომლებ ვერც გამგეობასთან, ვერც გუბერნიასთან და ვერავისთან, ანუ ვერ შევძლებ მე, ანუ აქედან გამომდინარე ძალიან გული მეტკინა, ძალიან ჩამაფიქრა ამ სიტუაციამ და მე ვთქვი ისიც, რომ ალბათ მე ვერ უნდა გავუმკლავდე ასეთ სიტუაციებს და ვიღაცა მოვა ისეთი, რომელიც თქვა დაარეგულირებს, მე მაქსიმალურად ვეცადე ყველაფერს, ყოველთვის სტაბილურად ყოფილიყო და მე
ჩემში გულში ჩავითქვი ასე რომ ვთქვა რომ ალბათ მე ხომ არ ვარ ამ ყველაფრის მიზეზი იმის რომ ვთქვა ან არასაფლავებენ ან მე არასაფლავებინებს და მე უბრალოდ გული მეტკინა ამ ყველაფრის და ასე ვიფიქრე და პოზიციის დათმობის საშუალება ისევე მუსლიმმა მრევლმა მე არ მომცა რა თქმა უნდა რომ გააგრძელე და ყველაფერი კარგად იქნება ერთის ყველაფერი მართლაც კარგად იქნება ასე ვფიქრობ რა ვიცი ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის მე მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ გოდერძი კუბლაშვილი ადიგენში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოებრივი დარბაზის ხელმძღვანელი და ასევე სამცხე-ჯავახეთის მუფთი ბატონი მამკავა შაყმაძე მოკლედ ჩვენ იმედი უნდა დავიტოვოთ რომ ადგილობრივი თვითმმართველობა ადიგენის მიიღებს გადაწყვეტილებას პირველი ინსტანცია მოკლედ რომ უნდა განიხილოს ეს საკითხი, სწორედ ადიგენის ადგილობრივი თვითმმართველობა. მე ვიტოვებ იმედს, რომ ასეთი პრობლემა არც ერთ სოფელში აღარ შეიქმნება და ეს არ იქცევა დაპირისპირების ახალ მიზეზად მუსლიმურ და ქრისტიანულ სოფლებში. მე გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე, მომავალ პარასკევს ამავე სტუდიაში განსხვავებული თემით და განსხვავებული სტუმრებით დაგიბრუნდებით. ნახვამდის.